კონგრესმენი სტივ რასელი მიიჩნევს, რომ ბიძინა ივანიშვილი რუსეთის მარიონეტია და საქართველოს პრორუსული ხელისუფლება ხავს, რომელიც მომავალი არჩევნების შედეგებზე გავლენის მოხდენას შეეცდება. ის საქართველოს ყოფილი პრემიერისა და სხვა პირებისათვის ამერიკის შეერთებულ შტატებში აქტივების გაყინვის ინიციატივით გამოდის. ასევე მოუწოდებს ამერიკის პრეზიდენტს კარგად დააგვერდეს ოქტომბრის არჩევნებს. Რუსეთმა პოლიტიკური პროცესის ინფილტრაცია დაიწყო იმ იმედით, რომ შექმნიდა პრომოსკოვურ ხელისუფლებას საქართველოს დედაქალაქში. ლიდერი ბიძინა ივანიშვილია ვლადიმერ პუტინის ახლო მოკავშირე. მის მიზანი ხმების გაყალბება, როგორც 2003 წელს ცდილობდნენ. ხმები იყიდონ, დასაჯონ პოლიტიკური ოპონენტები, გამოიყენონ საქართველოს პოლიტიკური რესურსები, მაგალითად საქართველოს შეერაღებული ძალები. მარტივი ნაბიჯები შეგვიძლია გადადგოთ ამ ქვეყანაში. მოუწოდოთ ამერიკის პრეზიდენტს კარგად დააკვირდეს შემოდგომის არჩევნებს საქართველოში. მოუწოდოთ საქართველოს საარჩევნო კომისიებს აღადგინონ წარმომადგენლობითი წევრობა, რათა შევებრძოლოთ მათ მოსყიდვას მოსკოვისა და მისი მარიონეტის, ბიძინა ივანიშვილის მიერ. მოუწოდოთ ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროსა და დასავლურ ბანკებს გაყინონ ივანიშვილის აქტივები მისი დარღვევების გამო, როგორიცაა იარაღით უკანონო ვაჭრობა. მოუწოდებთ სახელმწიფო დეპარტამენტს, რომ იმ ადამიანებს, რომლებიც არჩევნების გაყალბება შეეცდებიან, გაუქმონ ვიზები და გაუყინონ აქტივები. ასევე მოუწოდებთ დასავლელ ჟურნალისტებს გააშუქონ და გამოიძიონ საქართველოში მიმდინარე მოვლენები ამ თვეების განმავლობაში. სტივ რასელის განცხადებას გამოხმაურებები მოყვა საქართველოს პარლამენტში. რასელმა მიხედოს თავის ქვეყანას, ასეთია საპარლამენტო უმრავლესობის წევრის თამას მეჭეორის პოზიცია. გარდა ამისა, დეპუტატი მიიჩნევს, რომ ივანიშვილი ძალიან ოპტიმისტურად უყურებს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. მართველი გუნდის სხვა წარმომადგენლები რასელის განცხადებას არასერიოზულს უწოდებენ. ბიძინა ივანიშვილი მე უფრო მგონია, რომ პირიქით უფრო მათი ზემოქმედების, ზოგიერთების ზემოქმედების ქვეშ იმყოფება და ან არასწორი ინფორმაცია გააჩნია ჩემი აზრით. ვინც აიძულებს მას, რომ გინდა თუ არა უფრო მეტად ევროატლანტიკური იყოს, ვიდრე ჩვენ მოსახლეობაში განწყობა და ჩვენი ქვეყნის ინტერესი. ცინიკურია, როდესაც თავს ესხმიან მას, რომ ის რუსეთის ის არ, მე პირიქით არ ვარ, მე არც რუსეთის ის ვარ და არც ამერიკის. რასელმა მიხედოს თავის ქვეყანას, რაც არ უნდა დიდი იყოს ის ქვეყანა. იმიტომ რომ რასელებმა კი არ უნდა მართონ ეს ქვეყანა, უნდა მართოს ხალხმა და ხალხი ვისაც აირჩევს იმან. ეხლა პირდაპირ ეთერში ვარ იყო, ვიტყოდი ვის აქ გაყირული და რა გაყირულ ჭვაზეა საუბარი. არ გავაკეთებ მაგაზე კომენტარს. ამერიკაში ძალიან ბევრი კონგრესმენია, ყველა ქვეყანაში არიან დეპუტატები, არიან პარლამენტის წევრები, როგორც ჩვენ. ყველა საკრათქო თავისი აზრის გამოხატვის საშუალება და უფლება, რა ისმას ანიშნავს, რომ მათი ნათქვამი ეს არის, რა ქვია, კანონი და ამ კანონს უნდა დავემორჩილოთ ყველა. განცხადების შინაარსი იმდენად არ არის სერიოზული და არარეალურია და მოთხოვნა ძალიან არასერიოზულია, რაც ახლა სადაც ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით კეთდება, ხო, ეს შეფასება? და რომ ბიძინა ივანიშვილი დღეს წარმოადგენს სამოქალაქო საზოგადოებას. ხო, ასეთი მოთხოვნა თავისი შინაარსით და შეფასება არის სრულიად არარეალური. ამიტომ ეს არის შეუსაბამო თავად სახელმწიფოს, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის. ანგარიშის დაყადაღების მოთხოვნის უფლება აქვს მხოლოდ საგამოძიებო ორგანოებს სასამართლოს თანხმობით. ყველა დანარჩენი განცხადება რჩება მხოლოდ გამოხატვის და იმპროვიზირების ფარგლებში. ასე რომ გამოხატვის უფლებას ჩვენ ვერავის ვერ წავართვეთ, იმპროვიზირების უფლებას არავის არ წავართვეთ, მითმეტეს ამერიკის წარმომადგენელთა პალატის წევრს. საპარლამენტო უმცირესობაში ამბობენ, რომ ივანიშვილი რუსული პროექტია და ის საფრთხეს უქმნის არამხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონულ უსაფრთხოებას. კონგრესმენ რასელის განცხადებების კონკრეტული ფაქტებით გამყარებას ელოდებიან სხვა ფრაქციების წარმომადგენლები. ჩვენი პარტნიორები დასავლეთ და კერძოდ ამ შემთხვევაში ამერიკელები უკვე აცნობიერებენ ამას, რომ ბიძინა ივანიშვილი არის საფრთხე და ეს არის რუსული პროექტი, ეს არის პუტინის პროექტი და ის საფრთხეს უქმნის არამხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონალურ უსაფრთხოებას. ამიტომ იყო, ეს არის გაფრთხილება და ეს არის მოწოდება იმისათვის, რომ ეს პუტინის ეს იარაღი იყოს გაუნებელი. არამხოლოდ ივანიშვილის პოლიტიკური პოზიციის გამო, არამხოლოდ იმიტომ, რომ ის არის რუსი ოლიგარქატის წარმომადგენელი საქართველოში, არამედ იმის გამოც, რომ ის არის შემჩნეული მრავალ დანაშაულებრივ მაქინაციაში, რომლის შესახებაც სულ ცოტა ხნის წინაც იყო საუბარი, მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი უნდა იყოს განჯის თემა და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკელი კონგრესმენის პოზიცია არის
იქნება იზოლირებული ინციდენტი და მას დაუჭერენ მხარს სხვა გავლენიანი პირებიც. ნეფსი თუნებლიეთ 4 წლის განმავლობაში ბიზინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ხელს უწყობდა პრორუსული ძალების გაძლიერებას, აფინანსებდა მედია საშუალებებს, რომლებიც სწორედ ამ იდეების პროპაგანდით არიან დაკავებული და სიძულვილის ინტერარიან დაკავებული. ჩვენ შევეცდებით, რომ საქართველოს არიტრიალოს შავმა ფულმა და რაც არ უნდა მოხდეს, შედეგი იქნება ერთი და იგივე. ქართველი ხალხი ოქტომბრის თვეში უარს ეთქვის ბიზინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას. არა მგონია რომ კონგრესმენი ამერიკაში რაღაცა საუბრობდეს რა ინფორმაცია არ კონდეს ამასთან დაკავშირებით. ამიტომ უფრო საფუძვლიანი იქნება მათი მხრიდან კონკრეტული ფაქტების, კონკრეტული მასალების გამოქვეყნება თუ ამას აქვს ადგილი. ჩვენ არაერთხელ დაგვიფიქსირები არაფორმალური მართველობის მანკიერი მხარეები, რომელმაც ძალიან ბევრი პრობლემა შეუქმნა ქვეყანას, რომელიც აბკოლებს ქვეყნის განვითარებას, რომ არ იყოს ესე, რა თქმა უნდა, ბევრად უკეთესი მდგომარეობა იქნებოდა. არა მაქვს ინფორმაცია ამ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, ბუნებრივია ნებისმიერ კონგრესმენ შეუძლია მსგავს ინიციატივით გამოვიდეს. მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ არ ვარ დარწმუნებული, რომ ამ ინიციატივას ხარდაჭერა იქნება, თუმცა ესეთ საკითხებზე შეიძლება ძალიან ხშირად და ნახოთ რა იქნება გადაწყვეტილებები. ეს არის მძიმე ბრალდება და ალბათ ბატონ კონგრესმენს კარგად მოეხსენება, რომ მძიმე ბრალდებას უნდა დამტკიცება და გამყარება შესაბამისი ფაქტები. მას აქვს ვალდებულება, რომ უფრო მეტი და უფრო კონკრეტული საკითხებით ისაუბროს ამ ფაქტთან დაკავშირებით. ტიურასელის განცხადებას აღმასრულებელი ხელისუფლებიდან ამ დროისათვის მხოლოდ ვიცე-პრემიერი და ენერგეტიკის მინისტრი გამოეხმაურა. კახა კალაძის თქმით, კონგრესმენი ნაციონალური მოძრაობის ენით გვესაუბრება და მისი მოსაზრება სიცრუეზეა დაფუძნებული. ეს პიროვნება ნაციონალური მოძრაობის ენით გვესაუბრება, ეს რა თქმა უნდა მისი პირადი მოსაზრება, ეს არ არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მოსაზრება. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გამოთქვას თავიანთი მოსაზრებები. ეს არის სიცრუეზე და აბსურდზე დაფუძნებული მოსაზრება, რაც ამ ადამიანისგან ჩვენ მოვისმენთ. კონგრესმენმა სტივ რასელმა ბიძინა ივანიშვილის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატის სხდომაზე ისაუბრა. რასელი 21 წლის განმავლობაში ამერიკის შეიარაღებულ ძალებში მსახურობდა. პარლამენტში საკონსტიტუციო ცვლილებებზე იმშელეს, რომელიც 2020 წლისათვის მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას და არჩევნების მხოლოდ პროპორციული სისტემით ჩატარებას გულისხმობს. უმრავლესობის მიერ ინიცირებულ კანონპროექტთან დაკავშირებით თავად უმრავლესობის წევრებს ერთიანი პოზიცია არ აქვთ. მათი ერთი ნაწილი მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას 2020 წლისათვის მხარს უჭერს, მეორე ნაწილი კი ცვლილებების საჭიროებას საერთოდ ვერ ხედავს. დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს იმაზე მოუწია საუბარი, თუ რატომ არ გადადის ქვეყანა პროპორციულ სისტემაზე 2016 წლიდანვე, რასაც ოპოზიცია ითხოვს. ძალიერთული იქნება ახლა კონსტიტუციაში რაიმე, თუნდაც რაც მე ვთქვი უკვე, თუნდაც იმ ცვლილების შეტანა. მოგეხსენებათ ეს 4%-ზე დაწევა სიტუალისტებს საარჩევნო ზღურბლისა. ძალიერთული, იმიტომ რომ დრო არის ცოტა. პარლამენტმა უნდა მოასწროს ორი მოსმენით მიიღოს და რამდენი ხანია თქვენ არ გინახავთ პარლამენტის ხდომაზე 113 წევრი. ახლა გვაქვს მოცემულობა, როდესაც ინიცირებული არის ორი კანონპროექტი, ეროვნული ფორუმი მხარს დაუჭერს ორივე ინიციატივას. სწორედ იმ მოცემულობიდან გამომდინარე, რომელიც მე თქვენ გითხარით, ვინაიდან ჩვენ თავის დროზეც ვიყავით მომხრე, თუ გავა, ვთქვათ, ხელისუფლების მიერ ინიცირებული კანონპროექტი, მშვიდად მაინც ვიქნებით, რომ 2020 წელს მაინც აღარ იქნება ეს თემა კითხვის ნიშნის ქვეშ და სადაო. კიდე ვიტოვებ იმეც, რომ საპარლამენტო ოპოზიცია მაინც მიიღებს პრაგმატულ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ საკითხი დღეს დგას ესე, თუ დღეს ჩვენ ხარი არ დაუჭირეთ 2020 წელს პროპორციულ სისტემას მაზე გადასვას, მაშინ ეს ნიშნავს იმას, რომ უკვე არავინ იცის როდის მოხდება პროპორციულ სისტემაზე გადასვა. მაჟორიტარების გაუქმებას არ დაუჭერ. თუ პროცენტის შემცირებაზე ექნება საუბარი, შეიძლება დაუჭირო ხარი. მე მიმაჩნია, რომ მაჟორიტარული სისტემა ყველაზე სამართლიანი სისტემაა განსხვავებით ზოგიერთებისგან. მაჟორიტარული სისტემის 2020 წლისათვის გაუქმებას მხარს არ უჭერს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ისინი ცვლილებას 2016 წლის არჩევნებისათვის ითხოვენ. კანონპროექტი მხარდაჭერას სავარაუდოდ ვერც გირჩის წევრებისაგან მიიღებს. რაც შეეხება თავისუფალ დემოკრატებს, ისინი ხელისუფლების ინიციატივის ვადებს აკრიტიკებენ, თუმცა მაინც მხარს უჭერენ. პარტიაში საკუთარ გადაწყვეტილებას იმით ხსნიან, რომ მნიშვნელოვანია ცვლილებები 2020 წლის არჩევნებისათვის მაინც ამოქმედდეს. ვერავინ ვერ გვიხსნის, რატომ ახლა არ შეიძლება ის, რაც კარგია 2020 წელს. ამაზე პასუხი არ არსებობს. არც ბატონ ხვალაძეს არ აქვს ამას პასუხი და არც ერთ ჩემ კოლეგას ქართული ოცნებიდან. მე ვფიქრობ, ყველა შემთხვევაში ეს პროექტი
თავისუფალი დემოკრატების მხრიდან ხარდაჭერილი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ 2020 წელიც მოვა და მომდევნო ყოველი წელი დადგება ამ ქვეყანაში და არ არის გამორიცხულული გარეშე არჩევნების ჩატარდეს. ჩვენ გვინდა, რომ ეს მაჟორიტარული ფეოდალური სისტემა როგორმე შევცვალოთ. ამ კანონპროექტთან დაკავშირებით პრობლემა არის ორი. პირველი ის, რომ ეს არ შედის ძალაში დღესვე და არ შედის ძალაში 2016 წლის არჩევნებისთვის და მეორე ის, რომ მასში არ არის დაკონკრეტებული რა წესით ხდება არჩევა დეპუტატების, რამდენი აირჩევა მთლიანად ქვეყნის მასშტაბით პროპორციული წესი და რამდენი რეგიონულ პროპორციული. ამ ორი საკითხის გადაწყვეტის გარეშე ხარდაჭერა იქნება ძალიან რთული. მთელი ოპოზიციური სპექტრის, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე ჩვენი პარტნიორების მოწოდება არის, რომ კონსტიტუცია შეიცვალოს იმ მიმართულებით, რომ დღეს ჩატარდეს არჩევნები პროპორციული, რეგიონალური პროპორციული, ასე ვთქვათ, კანონდებლით, წესით. ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ საქართველოში იყოს 7 გარემო საარჩევნო გარემო და სამართლიანი საარჩევნო გარემო. წინააღმდეგ შემთხვევაში იქნება პრობლემა ამ არჩევნების ლეგიტიმურად ცნობისა. ეს ამ საკითხის გააქტიურება ეხება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ მოახლოდა არჩევნები და არჩევნების წინ აუშვათ საზოგადოებას დაანახონ, რომ არ იქა რაღაცაში ჩაგრებიან, არავინ არაფერში არ ჩაგრებიან, მინდა გითხრათ, რომ ეს გადაწყვეტილება იყო ძალიან დიდი ხნის წინ მიღებული, რომელზედაც სიწყლარე იყო. გავაკეთეთ ეს მანდატების გამოთანაბრების საკითხი, წონის გამოთანაბრების საკითხი და ბუნებრივია მაგასაც გავაკეთებთ. ამ არჩევნებისთვის მე პირადად და ჩვენი ფრაქცია კატეგორიულად წინააღმდეგ. საკომიტეტო მოსმენის შემდეგ კანონპროექტს პლენარულ სხდომაზე უყრიან კენჭს. საკონსტიტუციო ცვლილებას მინიმუმ 113 დეპუტატის მხარდაჭერა დასჭირდება. საკრებულოს უმრავლესობაში ოპოზიციის მიერ კომუნალური ვაუჩერების გაუქმებასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებას საზოგადოების სიცრუეში შეყვანის მცდელობა დაფასებენ. ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე საკრებულოს ქონების მართვისა და საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარემ ჯაბა სამუშია მისაუბრა. მისი მტკიცებით კომუნალური ვაუჩერების გაუქმება არ იგეგმება და თანხას, რომელიც ბიუჯეტში ამისათვის არის გაწერილი, დედაქალაქის მთავრობა სხვა მიმართულებით საკრებულოს თანხმობის გარეშე ვერ გადაიტანს. სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის პროცესის გელა ჩივიაშვილის თქმით საუბარია ტექნიკურ დეტალებზე, ხოლო კომუნალური ვაუჩერი, რომელიც აქამდე გაიცემოდა ნოემბერ-დეკემბრის თვეში ჩენარჩუნდება. ეს არის მცდელობა საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში. მიზან მიმართულად ცდილობენ ტყუილის გავრცელებას. დღესდღეობისათვის ბიუჯეტში არის დარჩენილი 9 მილიონი ნახევარი, ანუ ის თანხა, რომელიც არის საკმარისი ნოემბერ-დეკემბერში გაიცეს კომუნალური ვაუჩერი. მე ასევე წარმოვადგენი კონკრეტული დადგენილება თბილისის საკრებულოში, რომ აღნიშნული თანხის სხვა მიმართულების ასე მიმართვის უფლება მერიას არ გააჩნიათ. ეს საკითხი არ იქნა საკრებულოზე განხილული და საკრებულო თუ არ მისცა მასთანებართ. არანაირი გაუქმება და არანაირი რაიმე სხვა სახის გონიზება არ არის დაგეგმილი და არც იქნება დაგეგმილი მომავალში. ამის დამადასტურებელი არის სწორედ ეს დოკუმენტი, რომელიც წარმოდგენილი იქნა თქვენ წინაშე, რომ ბიუჯეტში ეს თანხა არის 9.500.000 და უბრალოდ საუბარი არის ამ თანხის განკარგვის მექანიზმების შემუშავებაზე. აღნიშნული სამუშაო ჯგუფის შემოდგომისათვის უკვე მოამზადებს შესაბამის მექანიზმებს და უკვე მოხდება შესაბამისი წესის მიღება თბილისის მთავრობის მიერ, რომლითაც მოხდება ამ თანხის განკარგვა. ოპოზიცია კი ამბობს, რომ დღევანდელი მდგომარეობით კომუნალური ვაუჩერები გაუქმებულია, თუმცა მათი აქტიურობის შედეგად უმრავლესობამ დაიწყო იმაზე საუბარი, რომ ახალ წელს მიიღებენ. მიუხედავად ამისა, საკრებულოს უმცირესობისათვის უმრავლესობის მიერ გაკეთებული ზეპირი განცხადებები საკმარისი არ არის. ოპოზიცია განმარტავს, რომ საბიუჯეტო თანხების 5% სხვა მიმართულებით განაწილება მთავრობას საკრებულოს თანხმობის გარეშე შეუძლია. მაშინ, როდესაც ერთის ხუ ხელისუფლება აცხადებს, რომ ნოემბერ-დეკემბერში აუცილებლად გაიცემა კომუნალური სუბსიდია, ხოლო მეორეს ხუ შეხედავთ, რომ ისინი აცხადებენ, რომ ამ წესზე მუშაობენ, ეს ნიშნავს, რომ დღეს ეს სუბსიდია არის გაუქმებული და სწორედ ჩვენმა აქტიურობამ გამოიღო ის შედეგი, რომ დღეს ისინი ღია და ერთმნიშვნელოვნად აცხადებენ, რომ ასეთი წესი იქნება მიღებული და ის 9 მილიონი ლარი, რომელიც უნდა მოხმარებოდა სოციალურად დაუცველი ადამიანების საჭიროებებს, არ იქნება გამოყენებული წინასაარჩევნო მიზნებისთვის. ამ თანხების სხვა მუხლებში გადატანას ერთმნიშვნელოვნად მინდა გითხრათ, რომ საკრებულოს სხდომაზე არ ჭირდება კენჭისყრა. ეს არის არასერიოზული დამოკიდებულება საქმის მიმართ, იმიტომ რომ სიტყვიერი განცხადებები არ იქნება საჭირო, თუ კი დაწერილი იქნება ყველაფერი ნორმალურად და ზუსტად ამას ვითხოვთ ოპოზიცია მათგან. ნუ იქნებოდა ამოღებული ნოემბერი და დეკემბერი იმ განკარგულებიდან, რომელიც მათ გამოსცეს 2 მარტს
და არ მოყვებოდა ამას ესეთი ამბავი. 5% გადამისამართება მე საკრებულოს თანხმობის გარეშე მათ პროგრამის შიგნით შეუძლიათ. ბაუჩერების გაცემის ახალი წესი შემუშავებისათვის მერიაში სამუშაო ჯგუფია შექმნილი, რომელიც 25 აპრილს შეიკრიბება. როგორც სამუშია მდღესგანმარტა, ახალი წესის მიხედვით, რომელიც ჯერ არ დამტკიცებულა, სოციალურად დაუცველმა მოსახლეობამ, რომელსაც 70,000 ქულაზე ნაკლები აქვს, გაურმაგებული ბაუჩერი უნდა მიიღოს. 200,000 ქულის მქონე ოჯახები კი დახმარებას მიიღებენ იმ წესით, რომელიც მანამდე მოქმედებდა. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან ერთმანეთის საპირისპირო ორი აქცია გამართა. უნივერსიტეტის მოშიმშილე ლექტორების მხარდამჭერი აქციის მონაწილეებს რექტორის მომხრეები დაუპირისპირდნენ. როგორც სტუდენტების პირველი ჯგუფის წევრები ამბობენ, მათ აქცია წინასწარ ჰქონდა დაანონსებული. ისინი რექტორის გადადგომასა და სტუდენტური თვითმმართველობის რეორგანიზებას, ასევე ლექტორების მხრიდან სტუდენტებზე ზეწოლის შეწყვეტას ითხოვენ. ჯიბეკა გახავლე პასპორტი არ დაგეკარგოს რა? აი ეს არის, აი რას ვითხოვთ ჩვენ? ჩვენ ვითხოვთ რეფორმას. აი ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, რატო ვითხოვთ რეფორმას? აი ეს სკოლის ბავშვები თითის დაკნევა უნდა მორჩეს სტუდენტებზე. სტუდენტები არიან ჩამოყალიბებული პიროვნებები და არც ერთ ლექტორს არ აქვს უფლება ეოპარკოს ისე როგორც დღეს აი აქ საუბრობენ ეს ადამიანები. ხარის ხოლმე ესეთი გამოვლენებები სწორედ იმ ლექტორების, რომლის წინააღმდეგაც ჩვენები ძვიან. გარდა ამისა შემიძლია სახეზევე გაჩვენოთ ის ლექტორები, რომლებიც ზუსტად უშლიან სასწავლო პროცესის განვითარებას და სტუდენტებს თრგუნავენ, მასზე ხდება ზალადობა, ტერორი და ასე შემდეგ. აქ რო გვიდგას 5, 10, 15 თუ 200 სტუდენტი, რომელიც გამოვიდა STU-დან, ხო? ეს არის პირველი ნაბიჯები. მათ მოიკრიბეს თავიანთ სამში გამძლეობა, გამბედაობა იმისა, რომ შემდეგ ფსიქოლოგიური თამაშებს გაუძლონ სწორედ ესეთი ლექტორებისგან. ჩვენი პოზიცია არის, რომ აღდგეს კანონიერება. ესე იგი, წავიდეს თანამდებობიდან მესამე ვადით არჩეული რექტორი, მესამე ვადით არჩეული კანცლერი და საბჭო დაიშალოს, სადაც 5 წევრი 16-დან მესამე ვადით არის არჩეული. ამას დაუმატეთ კიდევ მოთხოვნები, ერთ-ერთი მათგანი არის შემოვიდეს ფინანსური პოლიცია, რადგანაც უკვე ბჭყალებში ვიტყვი რექტორი ფრანგიშვილი, იმდენად არის ჩაბღაუჭებული სკამს და დღეს კიდე უყურებ პროვოკაციაზე წამოვიდა სტუდენტები, გამოიყვანა სტუდენტების აქციის დასაპირისპირებლად. აქციის მონაწილეთა მეორე ნაწილმა უნივერსიტეტის შესასვლელთან ცოცხალი ჯაჭვი გააკეთა. მათ შენობის შესასვლელი ბლოკირებული ჰქონდათ. სტუდენტების ამ ჯგუფის წევრები ამბობენ, რომ ისინი თავიანთ უნივერსიტეტს იცავენ მათგან, ვისაც არანაირი კავშირი არ აქვს ტექნიკურ უნივერსიტეტთან. ისინი მოშიმშილებს სასამართლოზე ზეწოლაშიც ადანაშაულებენ. ჩვენი აქციის ერთადერთი მიზანი არის ის, რომ დღეს სტუდენტები შევიკრიბეთ, რათა დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი და ჩვენ ფიქრობთ, რომ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის შიდა პოლიტიკაში არავის არ აქვს უფლება, რომ ჩაერიოს და თუ იქნება რაიმე პრობლემა, მას ჩვენ თვითონ ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები ჩვენს რექტორთან ერთად გადავწყვიტავთ და მოვაგვარებთ და ხელები შორ ჩვენი უნივერსიტეტისგან. ჩვენ გამოვდივართ ჩვენი უნივერსიტეტის დასაცავად. ჩვენ გვიყვარს გპი, ერთობა. იქით ხარეს თქვენს კარგად ხედავთ და თქვენს კარგად დააკვირდებით, რომ სკოლის მოსწავლეები არიან. ისინი არ არიან გპიში არ სწავლობენ ისინი. დაინახავთ თქვენ, ხედავთ აქ მყოფ ხალხს გპიისთვის როგორი გული უძგერთ და როგორ არიან ერთობისთვის. აქციაზე იმყოფებოდნენ ლექტორებიც, რომლებიც ირწმუნებიან, რომ მოქმედმა რექტორმა არჩევნებში სამართლიანად გამოიმარჯვა და მისი გადადგომის საბაბი არ არსებობს. მათი თქმით, ის სტუდენტები, რომლებიც რექტორის გადადგომას ითხოვენ, საერთოდ არ სწავლობენ ტექნიკურ უნივერსიტეტში. ეს არ იქნება განათლების რეფორმა, არ ემსახურება განათლების რეფორმის ცვლილებებს, არანაირ რეფორმას და ცვლილებას ეს არ ემსახურება. ეს არის გარკვეული პირადული ინტერესებიდან გამომდინარე. არ შეიძლება, რომ ის რექტორი, როგორიც არის არჩილ ფრანგიშვილი, აი ასეთი მოთხოვნებით, აი ასეთი უსუსური მოთხოვნებით იყოს და მის მიმართ წაყენებული. ტექნიკური უნივერსიტეტის ლექტორთა ნაწილი უკვე მე-11 დღეა შიმშილობს. ამ ფონზე ზოგიერთი მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. მოშიმშილეები ამბობენ, რომ შიმშილს რექტორის გადადგომამდე და სხვა საკადრო ცვლილებებამდე არ შეწყვეტენ. საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი საფრანგეთში გრძელდება. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში გიორგი მარგველაშვილი საფრანგეთის რესპუბლიკის სენატის თავმჯდომარეს შეხვდა. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ცნობით შეხვედრაზე მხარებმა საფრანგეთსა და საქართველოს ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავებაზე, საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციაზე ისაუბრეს. მიუხედავად რთული საერთაშორისო კონტექსტისა, მიუხედავად ძალიან ბევრი პრობლემისა, რომელიც ჩვენგან დამოუკიდებლად არსებობს ამ ვითარებაში, საფრანგეთი
ამჩნევს, ხარს უჭერს და მიიჩნევს, რომ საქართველოს რეფორმების თვალსაზრისით არის ლიდერი ქვეყანა და ისინი განწყობილი არიან მაქსიმალურად მხარდაჭერისათვის საქართველოს მისწრაფებისა ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების თვალსაზრისით. ფრანგულმა მხარემ ძალიან მაღალი შეფასება მისცა ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებს. ასევე ყველანაირი მხარდაჭერა აღუთქვა ევროკავშირთან და ნატოსთან თანამშრომლობის კუთხით. საქართველოს პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტი საფრანგეთში 20 აპრილს დაიწყო და 23 აპრილს დასრულდება. ვიზიტის ფარგლებში მარგველაშვილი უკვე შეხვდა ფრანგ კოლეგასა და იუნესკოს პრეზიდენტს. TBC ბანკისა და ICT-ის ორგანიზებით ჩატარებული კვლევის შედეგის მიხედვით საქართველოს მოსახლეობის 9% მეც დაბალი ფინანსური განათლება აქვს. კვლევა საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ჩატარდა. მოსახლეობას კითხვებს უსვამდნენ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ბანკებისადმი ნდობა, ინფლაცია, საპროცენტო განაკვეთები. კვლევის შედეგებით მოსახლეობის ნაწილი თანხას საერთოდ ვერ ზოგავს, ხოლო მათი 45% დანაზოგებს აკეთებს ფულს არა ბანკში, არამედ ნაღდი სახით ინახავს. ეკონომისტების აზრით საქართველოში ფინანსური განათლების დაბალი დონე მნიშვნელოვანი გამოწვევა, რაც სხვა მიზეზებთან ერთად ქვეყანაში არსებულ მძიმე სოციალურ ფონს უკავშირდება. შევეცადეთ ძალიან ისეთი აპრობირებული მეთოდოლოგიით, საერთაშორისო მეთოდოლოგიით, ჩვენ პარტნიორებთან ერთად, რომელიც არის TNS-ი და ICT, დაგვედგინა ფინანსური განათლების ინდექსი, ხარისხი. ინდექსი გაიყო შემდეგნაირად, რომ მიახლოებით 40% არის საშუალო, 6% არის მაღალი ხარისხი და მეახლოებით 50% არის დაბალი. საგანგაშოა, ამიტომ მეტყვი, რომ არ არის, მაგრამ არის საკმაოდ დასაფიქრებელი, იმიტომ რომ თუ ჩავშლით კიდე დემოგრაფიული ნიშნებით და თქვათ რეგიონებად გავყოფთ და შემოსავლების მიხედვით, გამოდის, რომ იქ შეიძლება რაღაც რაღაცურათები კიდე უარესი იყოს. მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი თავის ან ვერ ინახავს დანაზოგს, ან თუ ინახავს დანაზოგს, ამას აკეთებს სახლში, თქვათ ნაღდი ფული სახლში და არ შეაქვს ეს ფული ანაბარზე, ბანკში და არ აკეთებს თქვათ სხვაგვარი ინვესტიციას. ეს არის რა თქმა უნდა დიდი პრობლემა, ამაზე უნდა იფიქრო თავად კომერციულმა ბანკებმაც და ზოგადად კულტურა დაზოგვის საქართველოში სამწუხაროდ ძალიან დაბალია, არადა ეს ზოგადად მოქმედებს ქვეყნის ეკონომიკაზე, მოქმედებს იმაზე, რომ ქვეყნის თქვათ ფლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში რამდენია დეპოზიტების რაოდენობა, ეს ყოველთვის ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა უფრო მეტად განვითარებულია. ის რომ თითქოს საზოგადოებაში ნდობა ბანკებისადმი მაღალია, მაგრამ დანაზოგის შენახვის ხარისხი მაინც გაცილებით დაბალი, ეს ბუნებრივია, თავად საბანკო სექტორს გარკვეულ პრობლემას უქმნის, მაგრამ ეს არის პრობლემა, რომელიც დროთა განმავლობაში, ასე ვთქვათ, მოგვარებადი და დარეგულირებადი იქნება. მთავარია ხელისუფლებამაც, ბანკებმაც, სამოქალაქო სექტორმა დასვან სწორი აქცენტები და კვლევაში გამოვლენილი პრობლემური მიმდინარეობების, პრობლემური ტრენდების მიხედვით გააკეთონ სწორი აქცენტი. ის რომ მოსახლეობის დანაზოგების ნაწილი ფინანსური დაწესებულებების გარეთ მუთაქებსა და სკივრებშია შენახული, ქვეყნის ეკონომიკაზე უარყოფითად აისახება, რადგანაც ამ თანხის ბანკებში შენახვის შემთხვევაში მოსახლეობას ანაბრებით დამატებითი სარგებლის მიღების საშუალება, ბანკებს კი მეტი მოცულობის სესხების უფრო დაბალი საპროცენტო განაკვეთით გაცემა შეეძლებოდათ. ბანკში ფულის შენახვის დროს ბანკი თქვენს ფულს სხვა პირებს ასესხებს. ამ თანხით კი ქვეყანაში ახალი ბიზნესები იქნება, რომელიც თავის მხრივ დასაქმებას და ეკონომიკურ კეთილდღეობას ზრდის. შემდეგ მიღებული შემოსავლეთ ბანკი მიანაბრებს საპროცენტო განაკვეთებს ურიცხავს. მუთაკაში შენახული ფული კი ქვეყნის ეკონომიკასა და მის თანხის მფლობელებზე უარყოფით გავლენას ახდენს, რადგანაც ნაღდი ფულის დაზოგვის დროს მოსახლეობა ინფლაციის მიმართ დაუცველია, ბანკში კი ამ თანხას გარკვეული მოცულობის სარგებელი ერიცხება. ადამიანთა უფლებების მონიტორინგის ჯგუფის ცნობით, სირიის ქალაქ ალეპოში ასადის სამთავრობო ძალების მიერ განხორციელებული საჰაერო თავდასხმების შედეგად მინიმუმ 10 ადამიანი დაიღუპა, ხოლო დიდი რაოდენობით დაშავდა. დაშავებულთა ზუსტი რიცხვი ჯერჯერობით უცნობია. ბრიტანული ჯგუფის თქმით, მოსალოდნელია დაღუპულთა რიცხვის გაზრდა. დაშავებულთა ნაწილი მძიმე მდგომარეობაშია. სირიის ქალაქ ალეპოს აღმოსავლეთი ნაწილი 2012 წლიდან ამბოხებულებს აქვს დაკავებული, დასავლეთი კი სამთავრობო ძალებს. ცნობილი ამერიკელი მომღერალი, კომპოზიტორი და მსახიობი პრინსი მინესოტაში საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. 57 წლის მუსიკოსის გარდაცვალების შესახებ ცნობას მისი აგენტი ადასტურებს. გარდაცვალების მიზეზი ჯერჯერობით უცნობია და გამოძიება მიმდინარეობს. პრინსის პოპულარობამ პიკს 80-იან წლებში მიაღწია. მისი ყველაზე წარმატებული მუსიკალური ალბომებია 1999 Purple Rain და Sign of the Times. კარიერის მანძილზე მან 100 მილიონზე მეტი ჩანაწერი გაყიდა.